გამარჯობა პატრიციელო ტელემაყურებელო, ეთერშია გადაცემა ჩვენი მამული და მე მისი ავტორი და წამყვანი კობა კობალაძე ვარ. დღეს ჩვენ გვექნება საუბარი 36 ჩინურ სტრატეგემაზე. დაწვრილებით განვიხილავთ სტრატეგემათა სტრუქტურას და კონკრეტულად დავახასიათებ ჯერ პირველ სტრატეგემას. უნდა აღინიშნოს, რომ 36 სტრატეგემა იყოფა 6 ჯგუფად. თითოეული ჯგუფი მოიცავს 6 სტრატეგემას. ჯგუფებად დაყოფა გამოსახულია 6 ქიმიურ ვარსკვლავზე, რომელიც საკმაოდ კარგად სჩანს ეკრანზე. ვარსკვლავის თითოეულ ქიმზე მოცემულია სტრატეგემის ჯგუფები. ესენია: პირველი გამარჯვების სტრატეგემები, მეორე ჯგუფია სტრატეგემები თანაბარი ძალების პირობებში, მესამე ჯგუფი თავდასხმის, იგივე პირდაპირი შეტევის სტრატეგემები, მეოთხე ჯგუფი სტრატეგემები მტრის დასაბნევად და შეცდომაში შესაყვანად, მეხუთე ჯგუფი უპირატესობების მიღწევის სტრატეგემები და მეექვსე ჯგუფი გამოუვალი უიმედო სიტუაციების სტრატეგემები. ეხლა ვნახოთ გამარჯვების სტრატეგემები. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს ჯგუფი 6 სტრატეგემად იყოფა. პირველი, ეს არის იმპერატორის მოტყუება, რათა გადასცუროს ზღვა. მეორე, ალყა შემოარტყივე ის, რომ გადაარჩინო ჯაო. აქ საუბარია სახელმწიფოებზე. მესამე სტრატეგემა, კულა სხავისი დანით. მეოთხე, შვიდად დაელოდე დაღლილ მტერს. მეხუთე სტრატეგემა, ძარცვა ხანძრის დროს. ამ ჯგუფის ბოლო და მეექვსე სტრატეგემა, ატეხე ხმაური აღმოსავლეთში და თავს დაესხი დასავლეთს. ამჟამად მოდით გავხილოთ პირველი ჯგუფის პირველი სტრატეგემა, ანუ იმპერატორის მოტყუება, რომ გადასცუროს ოკეანე. ამ სტრატეგემას ყურადღების სტრატეგემასაც უწოდებენ. უფრო სწორედ, მენეჯერები მიზნის მისაღწევად მას მთავარი პრობლემიდან ყურადღების გადატანის სტრატეგემად მიიჩნევენ. მისთვის დამახასიათებელია სიბნელისა და ჩრდილების საფარქვეშ მოძრაობა, იზოლირებული ადგილების დაკავება, ან სცენის მიღმა დამალვა და ასე შემდეგ. მისი შინაარსია მტრის ყურადღების მოსადუნებლად იმოქმედე ღიად და დამალე შენი ჭეშმარიტი ზრახვები ყოველდღიურ საქმიანობაში. რეალურ შემთხვევას ნამდვილად ჰქონდა ადგილი ჩინეთის ისტორიაში. ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-7 საუკუნეში ჩინეთი დაყოფილი იყო მცირე სახელმწიფოებად და ერთ-ერთ ასეთ სახელმწიფოს მართავდა იმპერატორი ტაო ცზუნი. უნდა აღინიშნოს, რომ ეს პერიოდი ცნობილია ასევე როგორც განუწყვეტელი ომების ეპოქა. ეს წვრილი სახელმწიფოები, რომელთა რაოდენობაც ჩინეთში დაახლოებით 170 რიგ შემთხვევებში უფრო მეტიც იყო, ყოველდღიურად ცდილობდნენ ერთმანეთისათვის ტერიტორიების წაგლეჯას, აწარმოებდნენ ლაშქრობებს, თავდასხმებს ერთმანეთზე, მიზეზ გარეშეც იღვრებოდა სისხლი და ყველგან ცეცხლი და მახვილი მეფობდა. ამავე პერიოდში ტაო აწარმოებდა ომს კორეის ნახევარკუნძულზე განლაგებულ საკმაოდ დიდ და მდიდარ სახელმწიფო კოგურთან. ტაოს სახელმწიფოს კოგურთან სახმელეთო საზღვარი არ ჰქონდა, მაგრამ ჰქონდა დაცარიელებული ხაზინა, რომელსაც შევსება ჰაერივით სჭირდებოდა. ამასთან ტაოს ჰყავდა საკმაოდ მრავალრიცხოვანი, გაწვრთნილი და ძლიერი არმია, ძლიერი ფლოტით. ჩეველთა კრებაზე ტაოს ურჩიეს, რაც შეიძლება სწრაფად დაეწყო ომი კოგურის გასაძარცვავად, მაგრამ იმ პერიოდში ზღვაზე ატყდა ქარიშხალი, ძლიერი ღელვა და ამან შეაშინა იმპერატორი ტაო, თითქმის გადააფიქრებინა კიდეც ლაშქრობა და შიშმა ხაზინაც კი დაავიწყა. ბუნებრივია ამასობაში და რო გადიოდა რჩევლებისათვის ცნობილი იყო ისიც, რომ იმ პერიოდში ქვეყანაში კოგურიდან შემოგზავნილი იყვნენ ჯაშუშები, მსტორები, რათა დაედგინათ, როდის აპირებდა იგი თავდასხმას. ამიტომ რჩევლებს ეშინოდათ, რომ კოგურელები გაიგებდნენ ტაოს ჩანაფიქრს, მოულოდნელობის ეფექტი დაიკარგებოდა
უბრალოდ გაქრებოდა ხაზინის შევსების იმედით. ტაუს გენერალმა მეთევზის სახლში, რომელიც წყნარ ყურეში მდებარეობდა და სინამდვილეში თვით ამ გენერლის მიერ შენიღბული სამხედრო გემი იყო, შემწვარ თევზზე და ღვინოზე მიიწვია იმპერატორი. ამასთან ხაზი გაუსვა იმას, რომ მეთევზეს ესაჭიროებოდა სამხედროებისაგან შეკვეთა თევზის შესყიდვაზე. კარგად იცოდა რა თავისი იმპერატორის სუსტი ადგილები და აყოლა, რომ მეთევზეს ძალზედ ლამაზი ქალიშვილები ყავს, რომლებიც ასევე მოემსახურებოდნენ მას. მორიგი სამხედრო თამაშის შემდგომ იმპერატორი თავისი ამალით გაემართა მეთევზის სახლისაკენ და უკვე დაბინდებისას მიადგა მას. სახლი მართლაც ლამაზი და უზარმაზარი იყო, საკმაოდ კარგად გაწყობილი. საღამოს იმპერატორმა დაიძინა. სწორედ ამას ელოდა გენერალი და გემი გავიდა ზღვაში. მეორე დღეს დილას კი იგი უკვე მიადგა სახელმწიფო კოგურის ნაპირებს. როდესაც იმპერატორმა გაიღვიძა, გამოვიდა გემბანზე და თავისი ფლოტი დაინახა, რომელიც უკვე გადადიოდა კოგურის ნაპირებზე. ამგვარად გენერალმა, რომელსაც თავისი იმპერატორი კარგად ჰყავდა შესწავლილი, იცოდა მისი სუსტი ადგილები, განსაკუთრებით ღვინისა და ქალების მიმართ, რომლებიც სინამდვილეში მისივე ხარჯები იყვნენ, ტექნიკურად გადაატანინა ყურადღება მათზე, რითაც აიძულა ზღვის მოშიში იმპერატორი, გადაელახა ზღვა, ოკეანე, დაემარცხებინა კოგურის სახელმწიფო და გაევსო ხაზინა. ეს ხრიკი ხშირად გამოიყენება იმპერატორის, ანუ უფროსი პირისათვის, ან ხელისუფლების წარმომადგენლების მანიპულირებისათვის. ამ სტრატეგიას იყენებენ მენეჯერები ასევე დაქვემდებარებული თანამშრომლებისთვისაც, რომლებიც თავის მხრივ იყენებენ მას ზედამხედველი ორგანოების ყურადღების მოსადუნებლად ან პირიქით გასაძლიერებლად. ამჟამად უკვე არა მხოლოდ მაღალი თანამდებობის პირები არიან ამ ხრიკის პოტენციური მსხვერპლი, ჩინელების მტკიცებით, მისი გამოყენება შესაძლებელია ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ, ვინაიდან ეს სტრატეგია მოქმედებს არა მხოლოდ იმპერატორზე, არამედ თვითყოვლის შემძლე ძველი ჩინეთის უმაღლეს ღვთაებაზედაც კი. იგი თანამედროვე ბიზნესში ასახავს იმ მოვლენებს, რომლებიც ძალზედ ხშირად ვითარდება თითქმის ყველა ორგანიზაციაში, მოლაპარაკებების დროს, თათბირებზე და ასე შემდგომ. მედიცინაში კი იგი გამოიყენება რომელიმე სამედიცინო პროცედურის მიმართ შიშის მქონე პაციენტებზე. ჰიგიენაში და დაავადების პროფილაქტიკაში ნათელი მაგალითია სათაგურში გამოყენებული მოხალული კაკალი, ყველი ან მარცვლეული. წინასწარ მომზადებული სტრატეგემების გამოყენებით მენეჯერმა სამიზნე ობიექტს, ამ შემთხვევაში კლიენტს, თავს უნდა მოახვიოს შენიღბული რუტინული პროცესები. ცხადია, ამ ფონზე იგი ნაკლებად ან ვერ მიექცევს ყურადღებას მთავარ პრობლემებს და ეს ოპერაცია უნდა გაკეთდეს გარეგნულად, რაც შეიძლება მშვიდად, ფარულად, შეუმჩნევლად, სწრაფად და ოსტატურად. როგორც ჩინელი მეცნიერები იტყობინებიან, პრაქტიკა მრავალჯერ დაადასტურა, რომ პოლიტიკური მოვლენა უფრო შენიღბულია მაშინ, როდესაც ის წარმოჩინდება როგორც წმინდა ეკონომიკური ღონისძიება, რასაც პოლიტიკიდან ყურადღების ეკონომიკაზე გადატანა მოჰყვება. გარიგების დადებისას კლიენტი წინასწარ არის ინფორმირებული ყველაფრის შესახებ, მაგრამ მასპინძელი დაბეჭდებით უნდა უცვამდეს ხაზს ზოგიერთ ძლიერ ასპექტს. ცხადია, ამ დროს სუსტი ასპექტები შედარებით ჩრდილში რჩება და მას ნაკლები ყურადღება ექცევა. ასე რომ ისინი თვალში არავის არ ეჭყირებიან. მაშინ კლიენტი მიესალმება გარიგებას სპეციალურად ხაზგასმული ასპექტების გამო. შედეგად ყველაფერი მუშაობს შვეიცარიული საათივით და ყველა კმაყოფილია. მენეჯერმა ისიც უნდა გაითვალისწინოს, რომ რეკომენდაციებით ნაკლებად სავარაუდოა კლიენტმა ყურადღებით წაიკითხოს ის, რაც ხელშეკრულებაში იბეჭდება წვრილი ზომის შრიფტით.
და ამდენად ასევე ნაკლებად სავარაუდოა, რომ მან ყველაფერი გაიგოს. ხშირად პროექტის მისაღწევად ინვესტორებს და ხალხს აბრუებენ ისეთი ლოზუნგებით, როგორებიცაა სამშვიდობო პროცესები, ადამიანის უფლებების დაცვა, თანასწორობა, სამართლიანობა, სიღარიბის, შიმშილობის აღმოფხვრა, ნათელი მომავალი და ასე შემდგომ. ამასთან მენეჯერებმა არ უნდა დაივიწყონ, რომ რაც უფრო დიდია ფირმა, მით უფრო ადვილია ზღვისა და ოკეანის გადაცურვა. ამ სტრატეგიის კიდევ ერთი ვერსიაა. მოლაპარაკების დროს მენეჯერი პარტნიორს უყვება ანეკდოტს, იგავს ან რაიმე სასიამოვნო ცნობას, განსაკუთრებით სასაცილოს გამომდინარე პარტნიორის ინტერესებიდან, რომელიც მენეჯერს ჯერ კიდევ ხელშეკრულების დადებამდე საკმაოდ კარგად უნდა ჰყავდეს შესწავლილი. ამით ის გააცნობიერებს, რომ მას შემდეგ, რაც გარიგებას დადებს, იგი პირადადაც მიიღებს სარგებელს.